Meshur Sopelshim, Telit Liskan Molobashi, Gamok et Elipurne bits in a Sahalt Lotordeba, Ak Meshurip or is Sominitsweba, Estueli Traditia, Somintan Estet Purneshi, Kadas, Hajapurepta Lava Shatsatshoben, Magram Matagan Gansrobit, Soministris Magarit Somizileba, Porit Shedarebit Magarit Srobada, Ditransinaheba. Ja, Lava Shisomida Mosilot. Rotit kriegst du kein Problem. Ich will nicht wieder Billy. Zum Motela Uchdeba. Zamis Gaguebam de Purne Sahureben, Prispurnebi, Agurispurnebis Gangashoebit, Uprok Argat Treldeba, der Sitbos at Ditras in der Tuneben. Es to Argahuda, Argat, Jelgashaudeba, Meregat, Rebada, Mere Uke, Gretzodinebaro, Gahurebuli es Purne. Da Mere Gamoat Hot. Шешиш чатვის შემდეგ ფურნიდან ნაკურჩხალი გამოაქვთ. გამოსუფთავებულ ქვებზე კი პურებს გამოსაცხობა დაწყობენ. ვიწყებთ მეცხური ლავაშის გამოწყობას. ახლა გავწელამ ლამაზად და დავდემ ნიჩაბზე. ნატაბაბოიც შეაწყეს ბურნეში. ჩვენ мама პაპასა ასე გაუკეთებია და ჩვენც ვისწავლეთ და ვაკეთებთ. Პირველად ლავაში დაშოთიცხვება. მათ ზემოდან კვერცხს უსვამენ. ასე პური რბილია და თან პრიალებს. მესხურ პურს სომინს კი მხოლოდ განელებულ ფურნეში აწყობენ. ახალ წელს მესხურ სოფლებში სტუმრებს ფურნეში გამომცხვარი პური თუმას პინძლდებიან. სომინს კი უფროშობისთვის ინახავენ, რადგან ის დიდხანს ძლებს და არ ფუჭდება.